ცესკო სასერტიფიკაციო გამოცდებს იწყებს. 2 ივნისიდან საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელის გამოცდები. 4 ივნისიდან საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელ პირთა გამოცდები. 9 ივნისიდან საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა გამოცდები. რეგისტრაცია შესაძლებელია 22 მაისიდან 28 მაისის შეთვლით. გამოცდები ქვეყნის მასშტაბით 37 საგამოცდო ცენტრში ჩატარდება. თბილისი, კახეთი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი, მცხეთა-მთიანეთი, სამცხე-ჯავახეთი, იმერეთი, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი, სამეგრელო და ზემო სვანეთი, გურია და აჭარის მუნიციპალიტეტები. გამოცდების ჩაბარება შესაძლებელია ქართულ, სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე. იმისათვის, რომ გაიარო რეგისტრაცია და მოემზადო გამოცდებისთვის, ცესკოსა და სწავლების ცენტრის ვებგვერდებზე ნახე ბანერი სერტიფიცირების პლატფორმა. მოემზადე და რეგისტრირდი და ჩააბარე გამოცდა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 2 51 00 51 2 61 21 11. ცესკო. არჩევნები საერთო საქმეა.